Სააკაშვილი საპოლობედები საქართველოში დემოკრატიას იმაზე მეტ ზიანს აყენებენ, ვიდრე რუსეთი ინატრებდა. ასეთ სათაურით აქვეყნებს წერილს კონსერვატივ ჰოუმი, გამოცემა, რომელიც არასოდეს იხნის წინ თავად პრეზიდენტ სააკაშვილს ესაუბრებოდა და ამჯერისთვის წერს შემდეგ: სააკაშვილის როგორც დემოკრატიის შუქურისადმი ხშირმა ქაიბადიდებმა მისი რეჟიმი გაათავმა და ამ რეჟიმმა გადაწყვიტა, რომ შეუძლია დაუსჯელად დემოქრატიას. ჯაშუშობის ბრალდებით დააპატიმრეს ყოფილი პრეზიდენტის ძვიად გამსახურდია შვილი, რომელიც უფლებადამცველმა ორგანიზაციებმა პოლიტპატიმრად გამოაცხადეს. 2008 წლის არჩევნებზე კონკურენტი ხუთი საპრეზიდენტო კანდიდატიდან ორი უცხოეთში გაიქცა, ერთი კი საეჭვო გარემოებებში გარდაიცვალა. წერს გამოცემდა ასკვის, რომ ომის შემდეგ არსებული მართლობა გარკვეული საპირწონე გახდა აგრესორი რუსეთის წინააღმდეგ. რუსეთი კი თავი